ლამაზი ბინო მინდა წარმოგიდგინოთ ერთ საძინებლიანი, რომელიც მდებარეობს საოცარ და გამორჩეულ კომპლექსში. მართლა ვიტყვი, რომ ცალკე ეკოსისტემა აქვს და ამას მოგვიანებით გაჩვენებთ. ეხლა კი მინდა შეაფასოთ ჩემთან ერთად ინტერიერი. გაყვანილობა არის იდეალური, მაგალითად გათბობის სისტემა გვაქვს იტალიური, ასევე ინგლისური წყობის გერმანული 33 კლასის ლამინატი, რომელიც გარანტიას გვაძლევს უკვე იმისას, რომ ნამდვილად მაღალ ხარისხთან გვაქვს შეხება და გავმახვილებ მოლდინგზე ყურადღებას, რომელიც ძალიან სადად, ლამაზად მინიმალიზმის სტილში არის გაკეთებული, ისე რომ ზედმეტად არასოდეს არ შეგაწუხებს. იდეალური განათება, არაჩვეულებრივი ფორმის დივანი და ასევე ყველაზე ტრენდული ფერი გვაქვს აქ წარმოდგენილი, სადაც იქნება ასევე ტელევიზორი და კონდიციონერი, რომელიც სულ მალე მოვა ბინაში. როგორც უკვე მიხვდით, ბინა არის ნამდვილად უცხოვრებელი მაგიდა, თავისი ძალიან ლამაზი ფერის სკამით და ეს მაგიდა არის სრულიად საკმარისი ამ ბინისთვის. ეხლა კი გადავინაცვლოთ სამზარეულოზე. პირველ რიგში აღვნიშნავ იმას, რომ გვაქვს საკმაოდ დიდი ფართობი იმისათვის, რომ ვიმუშაოთ ესეთ პატარა კვადრატულობაში და ერთსაძინებლიან ბინაში, ესეც ნამდვილად იშვიათია. ოქროსფერი ტალები არის სახელურზე და რა თქმა უნდა ჩაშენებული მაცივარი ჭურჭელსარეცხი მანქანა და ყველაფერი, რაც სრულფასოვან სამზარეულოს სჭირდება. ეხლა კი გადავინაცვლოთ, ვნახოთ შემოსასვლელის სივრცე, აქაც იგივე ტონი მეორდება, რომელი ტონიც გვაქვს გამოყენებული სამზარეულოში. სამზარეულოსაც ნახავდით, რომ ორ ფერში არის და ძალიან კარგად ერწყმის ერთმანეთს, სარკე თავისი განათებით. ეხლა კი შევიდეთ საძინებელში, რომელიც მე მართლა ძალიან მომწონს. რა თქმა უნდა, ბინას აქვს თავისი აივანიც, დეტალებს დავაკვირდეთ. ეხლა კი ნახეთ, ეს არის ჯადოსნური კარი, საიდანაც შევდივართ საგარდერობე სივრცეში. მოკლედ, ეხლა მე ნამდვილად ვფიქრობ, რომ ესეთი საგარდერობე სივრცე ჩემს სახლშიც მჭირდება. გამორჩეული არის კარიც, არ არის სტანდარტული ჩვეულებრივი ტიპის რემონტი. შესაბამისად, შედარებით ძვირად ღირებული უძრავი ქონება, თუმცა ის ნამდვილად მოგანიჭებთ სიამოვნებას, როდესაც აქ გადმოხვალთ საცხოვრებლად ან შეიძენთ გასაქირავებლად და საინვესტიციოდ. მიყვარს გაერთიანებული სივრცე, ზედმეტი რო არაფერი არ არის, საერცხე მანქანაც აქ არის წარმოდგენილი და რა თქმა უნდა, საშხაპესთან ერთად ჩაშენებული მექანიზმის უნიტაზსაც ვხვდებით. მოკლედ ეს უძრავი ქონება იყიდება. ეხლა ვნახოთ აივანი, თქვენ კი შეგახსენებთ, რომ დეტალური ინფორმაციისთვის უნდა მომწეროთ პირად შეტყობინებებში და გამოიწეროთ ჩემი არაჩვეულებრივი ბაიას ჰოუმსის გვერდი. რომ მე ძალიან მომწონს ეს კლდეც და ასევე ის ყველაფერი, რასაც გვთავაზობს აქ ცხოვრება. ჰაერი ნამდვილად სუფთაა. მოკლედ, ქალაქის ცენტრში ვართ, თუმცა ცალკე პატარა არაჩვეულებრივ დასახლებაში, რომელიც თავს ნამდვილად ჰარმონიულად გვაგრძნობინებს.